Sotne gamsakhurdia sqopili meugle gadatsema simartlis droshi ojakhuri tskhovrebis da kmris pirovnebis shesakhep skandalur detalebs qveba. Semda tu ara mas qopili meugle da aks tu ara sotne gamsakhurdias kriminaluri mentaliteti. Sofochikviladze ambobs rom gadatsemis chatseris shemdeg mastan mukhari zari gaisma. Anobs tu ara sakutari tskhovrebis da qopili kmris shesakhep informatsiis gamoashkaraobas da ritixsnis pirveli prezidentis qopili rzali mis mimart mukharis arseobas. Levantabizis siujetshi nakhet. Საქართველოს პირველი პრეზიდენტის რძლის სკანდალური აღიარება სიმართლის დროში. Სოფო ჩიკვილაძე ცოტნე გამსახურდია შესახებ აქამდე გაუხმაურებელ დეტალებს ყვება. Dar როგორც ვიცი, შეხარ ერთადერთი, ვინც ქალბატონმა მანანა არჩოზე გამსახურდა, აღიარა რძლად. Ცოტნე კრიმინალური მენტალიტეტის ადამიანია. Მეგობრების წინააღმდეგობის მიუხედავად სოფო ჩიკვილაძემ გადაცემაში მონაწილეობის სურვილი მაინც გამოთქვა და ფულისა და აზარტის გამო უსიამოვნო პირად შეკითხვებზე პასუხის გაცემას დათანხმდა. Mă ვიყავი ძალიან წინააღმდეგი, რომ მოსულიყო ამ გადაცემაში, თუნდაც იქიდან გამომდინარე რა მდგომარეობაშიც ეხა არის სოფო. ეხა წინააღმდეგი ვარ, მაგრამ ვერაფერს ვერ მისცემ. Სიმართლის დროში გამსახურდიების ყოფილმარძალმა იმ კითხვასაც უპასუხა, რომელზეც პასუხის გაცემა ყველაზე მეტად არ უნდოდა. Კითხვა ცოტნე გამსახურდიასთან თანაცხოვრების ყველაზე მტკივნეულ დეტალს შეეხო. ყოფილი მეუღლე ცემდა. Ვერაფერი არ მიდოდა ეს სიმართლის დროში მონაწილეობა და სკანდალური კითხვები გახდა ცოტნე გამსახურდიას ყოფილი ცოლის მიმართ მუქარის საბაბი. გადაცემის ჩაწერის შემდეგ სოფო ჩიკვილაძეს ტელეფონით დაემუქნენ. განხორციელდა რამდენიმე ზარი, მაგრამ იცით რა არის, ველოდებული კიდეც მინდა გითხრათ ამ ზარს და სხვა, მე მგონი უფრო მეტი ის ექნება გამოხმაურება, მაგრამ სიმართლე თქვა არ მეშინია. Da, zari, anu, da, gemuk, nu, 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 nu,